ზურაბ აბაშიძე ქინძმარაულის ქუჩის მცხოვრებლებს შეხვდა ქართული ოცნების წევრი დედაქალაქის მოსახლეობის პრობლემებს გაეცნო და კოალიციის სამომავლო გეგმებზე ისაუბრა. ზურაბ აბაშიძემ მოსახლეობას არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში სხვადასხვა პრობლემების გადაწყვეტას დაპირდა. ხალხისთვის არაფერი არ გაკეთებულა. როდესაც ხელისუფლება ისე ძალიან ამაყობს შენებლობებით და სხვადასხვა საკითხებით, ხალხისთვის თითითიძე არ არის დადებული. ქვაქვაზე არ არის დადებული, რომ ადამიანების ცხოვრება გაუმჯობესებულიყო ამ წლების განმავლობაში. ფიქრობ, რომ ნაციონალები არაფერს აღარ გაგვიკეთებენ კარგს აწი. ამდენი ხანი, ამდენი წელი არ გაგვიკეთეს. ალბათ ჩვენი ოცნება მართლა ოცნება იქნება, თუ გაგვიმართლა და მოვიდა ბატონ ივანიშვილის სათავეში.